განაცხადებს რამუშებას და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ავღანეთში ტერორს 4 ფრანგი ჯარისკაცი ემსხვერპლა, 5 კი დაშავდა. აღმოსავლეთით ტრაპისას პროვინციაში ნატოს სამშვიდობო მისიასთან ტერორისტმა თავი აიფეთრა. მომხდარზე პასუხისმგებლობა რადიკალურმა დაჯგუფებმა თალიბანმა აიღო. საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. 2001 წლიდან ამ დრომდე ავღანეთში სულ 87 ფრანგი სამხედრო დაიღუპა. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტის ინიციატივით კონფლიქტი ზონას ფრანგული სამხედრო კონტინგენტი ვადაზე ადრე 2012 წლის ბოლოსთვის დატოვებს. სირიაში მშვიდობიან მოქალაქეებზე შეიარაღებული თავდასხმა გრძელდება. სამთავრობო ძალებმა მორული დარტყმა ქალაქ დერაზე მიიტანეს. ეს სწორედ ის ქალაქია, საიდანაც ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის წინააღმდეგ შარშან საპროტესტო ტალღა აკურდა. საერთაშორისო საზოგადოება სირიის ხელისუფლებაზე ზეწოლას ცდილობს გაეროსოში შრომის საბჭოში კი რუსეთისა და ჩინეთის განსხვავებული პოზიციების გამო რეზოლუციის მიღება ვერ ხერხდება. სირიაში დაღუპულ მშვიდობიან მოქალაქეებს გლოვობენ. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგი ავიაერიში იორდანიის საზღვართან ქალაქ დერაზე მიიტანეს. ოფიციალური მონაცემებით დაიღუპა 17 ადამიანი, მათ შორის უმრავლესობა ქალები და ბავშვები არიან. ოპოზიციის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ მსხვერპლის რაოდენობა 4-მდე აჭარბებს. მოსახლეობა შეშინებულია. სახლებიდან გარეთ გამოსვლას ვერავინ ბედავს. შეშინებული მოქალაქეები სამსახურებშიც აღარ დადიან. ბავშვები კი სკოლებს ტოვებენ. პროგრესის ნაცვლად ჩვენი ქვეყანა უკან მიდის, რაც ჩვენს მიზნებს ეწინააღმდეგება. სირიის ოპოზიციის ეროვნული საბჭოს წარმომადგენლები კი ამასობაში თურქეთში ახალი ლიდერის ასარჩევად მოლაპარაკებებს აწარმოებენ. ამ პოსტზე ყველაზე გამოკვეთილი კანდიდატი ბატონი აბდულბასეთ სიედაა. იგი ქურთული წარმოშობის ცნობილი სირიელი პოლიტიკოსია და ეროვნული საბჭოს დაარსების დღიდან მისი წევრია. სირიის საკითხი იყო ერთ-ერთი მთავარი თემა რუსეთის საგარეო უწყებაში გამართულ პრესკონფერენციაზე. სერგეი ლავროვმა პირველად განაცხადა, რომ რუსეთი ბაშარ ასადის გადადგომის მომხრეა. იმ შემთხვევაში, თუ ამ გადაწყვეტილებას სირიის ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები ერთხმად მიიღებენ. სირიაში შექმნილი ვითარება სახიფათო თამაშია. ჩვენი პოზიცია ამ საკითხზე არ შეცვლილა. გაეროს უშიშროების საბჭოს ძალის გამოყენების შესახებ რეზოლუციას მხარს არ დაუჭერთ. ამას მთელი ახლო აღმოსავლეთისთვის ძალიან მძიმე შედეგი ექნება. ფიქრობ, ერაყში ომისა და ლიბიაში დემოკრატიზაციის შედეგები ყველასთვის საკმარისია. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა უკვე ორჯერ სცადეს სირიაზე რეზოლუციის მიღება, თუმცა ორივე შემთხვევაში ჩინეთმა და რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენეს. ოფიციალური პეკინი და მოსკოვი სირიის კონფლიქტში სამხედრო ჩარევის წინააღმდეგ გამოდიან. 15 თვიან შეიარაღებულ დაპირისპირებას სირიაში 10,000-მდე ადამიანი შეეწირა. სექტემბრიდან გაეროს 67 გენერალურ ასამბლეას სერბეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ხელმძღვანელობს. ვუკ ერებიჩს ფარულ ენჭის ყველაზე 99 ქვეყნის წარმომადგენელმა მისახმა. ამ პოსტზე მეორე კანდიდატს გაეროში ლიტვის ელსტრი 95-მა წევრმა დაუჭირა მხარი. გაეროს გენერალური ასამბლეის თავმჯდომარეს ყოველწლიურად 12-თვიანი ვადით ირჩევენ. ენჭის ყველაზე დასრულების შემდეგ ვუკ ერებიჩმა ასამბლეის წევრებს სიტყვით მიმართა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიდგე თქვენს წინაშე, როგორც გაეროს გენერალური ასამბლეის 67 სესიის ახალად არჩეული თავმჯდომარე. პირველ რიგში ნება მომეცით მადლობა გადაგიხადოთ იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებმაც ჩემს კანდიდატურას მხარი დაუჭირეთ. სერბეთი პატარა განვითარებადი ქვეყანაა, რომელიც არც ერთ სამხედრო ალიანსსა და პოლიტიკურ კავშირს არ ეკუთვნის. სერბეთისთვის დიდი პატივია ის, რომ მსოფლიოს ამდენმა სახელმწიფომ მას მდობა გამოუცხადა. ამერიკელმა სამართალდამცველებმა ბავშვთა პორნოგრაფიის წინააღმდეგ მასშტაბური სპეცოპერაცია ორიონი ჩაატარეს, რომლის ფარგლებშიც 190 ადამიანია დაკავებული. 18 ბავშვი კი პროსტიტუციის განიხსნეს. ერთვიანი სპეცოპერაციის ფარგლებში ეჭვმიტანელთა უმრავლესობა შეერთებულ შტატებში დააპატიმრეს, ნაწილი კი დიდ ბრიტანეთში, არგენტინაში, ესპანეთსა და ფილიპინებზე. შეერთებული შტატების უსაფრთხოების სამსახურთან შვეიცარიელი, სერბი და ჰოლანდიელი სამართალდამცველები თანამშრომლობდნენ. ჩინეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით ძლიერმა სეტყვამ მოსავალი მთლიანად გაანადგურა. რუსეთის საზღვართან ერთ-ერთი სოფლის მცხოვრებლების გადმოცემით 20 წუთის განმავლობაში ციდან კვერცხი ზომის ყინულის ბურთები ცვიოდა. დაზიანდა საცხოვრებელი სახლებიც, ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას დახმარებას დაპირდა.